ხავთ გიორგი ვაშუკის განცხადება. აუ ვაშუკილოს მე ვიკითხავთ ხავთ 12-ზე მე ჩქარება რა. ოპოზიციის გაერთიანებებს როგორ უყურებთ? სტრატეგია აღმოჩენილი საუბრობდა რომ ყველა სამური ოპოზიცია ჩვენთან და გაერთიანდეს და ამით ჩვენთან არ იქნება ელას რაღაცა არ იქნება ერთგულება ევროპული კურსის მიმართ და ასე შემდეგ. დღეს ამბობენ რომ მოლაპარაკებები გვაქვს, მაგრამ ჯერჯერ რომ ხოს რომ ძალობას ვერ ხედავ. მათ პარტნიორობენ ქუშტარია, ზურაგირჩი, ჯერჯერობით ამას უდადებთ. რა პერსპექტივა აქვს ზოგადად გაერთიანებებს როგორც ჩვენ გულშემატკივრობთ გირჩიმეთ თავისუფლების და ვაშეთის გაერთიანებას ჩვენი პირადი მოტივებითაც გირჩის მოტივებიდანაც გამომდინარე ზოგადად ამ პროცესს გულშემატკივრობთ რა გამო აქედან გამომდინარე ვერაფერს ვერ გეტყვით ისე როგორც სხვა გაერთიანებების შემთხვევაში ვერ გეუბნებით ვერაფერს იქიდან გამომდინარე რომ არ ვიცი რა უნდათ ჩემს კოლეგებს და როდესაც არ ვიცი რა უნდათ კოლეგებს, არ ვიცი რა მიზნის გარშემო ერთიანდებიან, მაშინ მიჭირს დავინახო მათი პერსპექტივულობა ამ თვალსაზრისით. რატომ გულშემატკივრობთ? იმიტომ რომ ადამიანებს ხშირად ერთმანეთში ვერევით მოიხსენებათ და რაღაცნაირად ვცდილობთ იმას, რომ ერთმანეთში არავერიოთ, ამიტომ თუ გაერთიანდება გირჩი მეტი თავისუფლება სხვა პარტიასთან, მეტი ნაკლები შანსი არსებობს იმის, რომ ერთმანეთში შევეშალოთ. არა, ჩემი აზრით ეს კითხვა ასე ვერ დაისმება, იმიტომ რომ პოლიტიკაში ხან ერთი შეიძლება იყოს სწორი ნაბიჯი, ხან მეორე იყოს სწორი ნაბიჯი. პოლიტიკაში ჩემი აზრით არის სწორი ნაბიჯი გახსნილობა და სამყაროს მიმართ. და მზაობა იმისი, რომ დაინახო სიახლეები, დაინახო აზრები და რაღაცნაირად მისდიო საკუთარ პრინციპებს. ეს უნდა იყოს, მე მგონი, პოლიტიკური მთავარი ამბავი და აქედან გამომდინარე, რომ რაც უმჯობესი იქნება ვიღაცასთან კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით გაერთიანება თუ უფრო ხანძლი ურთიერთობები, ამას მე მგონი დრო გვაჩვენებს, მაგრამ ხელოვნურად არც ერთი ვარ გადაარც მაგრამ. არის თუ არა ბირთვი ოპოზიციის ნაციონალური მოძრაობა იგივე თვალისწინებით? მთავარი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობა არის ბირთვი ოპოზიციის, ოღონდ ბუნებაში თვითონ არ არსებობს. ანუ ისეთი რამეა ბირთვი, რაც არ არსებობს და ჩვენ ეს ყოველთვის ხელს შეუშლის ოპოზიციურ ფლანგზე ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა, რომ ნაციონალური მოძრაობა ჩამოყალიბდეს. ამ ჩამოყალიბების შემდეგ ის შეიძლება არ იყოს ბირთვი, მაგრამ ბუნებაში იარსებებს. და ჩვენ მივესალმებით ისეთ ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც ბუნებაში არსებობს და არა ადამიანების წარმოსახვაში. ოთხს მეკითხეთ ერთს გაერთიანებას. არა, ჩვენ ერთადერთი რაზეც ვფიქრობთ ამ წუთას არის 5%-იანი ბარიერის დამოუკიდებლად გადალახვა და ქართველ ხალხს ხოლმე დახმარება სამაში. რაც შეეხება გაერთიანებებს მერეც მოასწრებთ მას შემდეგ, რაც ქართული პოლიტიკური სპექტრი, ან მათი ნაწილი მან ჩამოყალიბდება იმაზე, თუ კონკრეტულად რა უნდა და რაში დაჭირდება, რაში შეგვიძლია დავეხმაროთ ერთმანეთს. გიორგი ვაშაძეზე მეკითხოთ, ხელი სამყარო ოდებმა ხელისუფლების ჭრილებას საქართველოში, მაგრამ მის პარტიისტორები ვერ აკონკრეტებენ მის ოფისის საქმეებს. ჩვენ ლუსაში რომ ყავილი შევხვდით ადამიანებს და აქედან დასკვნა გამოდინება, რომ სამყარო ოდება აქ ხელისუფლების ჭრილებას და მისაგან დამაჯერებელი არის ეს არგუმენტი, რომ ალბათთან შეხვედრების შემდეგ აკეთებენ სამყარო. ანუ ევროპალ მომენტი ხო, მაგრამ ამ კონტექსში თქვა ეს, ამ აქედან გამომდინარე ვიციო. კაი, კი, ხედავთ, მე ჩემთვის ხო ჩემთვის. რა, თავში ამ ბნია ხა ყველაფერი თავი. აი, მოკლედ, ჯერჯერობით მძიმე რეზოლუცია იქნება შინაარსობრივად საქართველოს თვის. იმიტომ რომ ქართული ოსების პირობებში 12 პუნქტი არ შესრულდებაო და ამიტომ გადაიდა შეფასების კომისიის ჩამოსვლა. მე და ბატონ გიორგის რო განსხვავებული მსოფლმხედველობა და რწმენა გვაქვს თქვენ ისედაც იცით, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში მე მგონია რომ
სამწუხაროდ მთელი მსოფლიო არაფერ სარალოდება ჩვენგან. სამწუხაროდ მსოფლიოს უდიდეს ნაწილს უბრალოდ ფეხებზე ვგიდივართ. Da, საქართველოს ხელისუფლების ქმედებებით კიდევ უფრო და უფრო მეტი ხალხი მსოფლიოს ხალხი ემატება იმ კატეგორიას, რომელიც მომავალშიც ფეხებზე დაიკიდებს ამოხდება ამ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენი ამოცანა ის არის, რომ ეს პროცესი რაღაცნაირად გავაჩეროთ და ვიყოთ საინტერესო მთელი მსოფლიოსთვის. Da, არა ის, რომ მთელი მსოფლიო დაელოდება აქ ხელისუფლება შეიცვლება თუ არა, მთელი მსოფლიო არაფერს არ მოელოდება საქართველოსგან. ჩვენ უნდა ველოდებოდეთ პირველ რიგში, რომ რამე შევცვალოთ, რომ მსოფლიოსთვის გავხდეთ საინტერესო. Da, მაშინ როცა ევროპა ელოდება 12 პუნქტის შესრულებას და ასეთი განცხადებები კეთდება ოპოზიციაში, რომ რეალურად არის ესეთი განცხადებები ბრიუსელში, რომ ჩვენ არაფერს ვაკეთებთ, ჩვენ ერთ ამბავით ამბავთ. ბრიუსელიდანაც გამოჩნდებოდა ჩემი აზრით ის პროცესი, რომელიც ამ 12 პუნქტთან დაკავშირებით ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ხდება. Და აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ის ადამიანებიც იმას ხედავენ, ვინც იქ არიან, რასაც მე ვხედავ, რომ არც ხელისუფლება და არც ოპოზიცია სინამდვილეში არ ყოფილა მოწადინებული ამ 12 პუნქტის შესასრულებლად. რამდენად რეალისტურად მიგაჩნია, რომ ევროპარლამენტმა ხო კიდე მიიღოს რეზოლუცია საქართველოს წინააღმდეგ და კიდე ბიძინა ივანიშვილი ჩაწეროს, რამდენად რეალისტური გქონია, იმიტომ რომ არსებობს ეს რეზოლუციის პროექტი, რომლის შინაარსი მე გავეცანი ამ შეხვედრების დროს. Ovo dvis gamanele darabos magam es proekti arsebobs europarlamentshi ramen realistvat vikachnia. Idzina Ivanishvili ze kide ipos chanatserida martvasakartvelos და როცა საჯაროდ გვევლებიან ჩვენ მგონია რომ ევროპარლამენტი გვაზიანებს. სიამდვილეს საკუთარი უცოდინრობა გვაზიანებს და იმის ვერ მიხვედრა რომ ერთეროვნული მართლობა თუ არ დამთავრდება აღერანაირ ევროპაში ჩვენ ვერასოდეს ვერ შევალთ და არც იქნებით იქ შესაშვები. ამას ჩვენ დრო სხვანაირად ფიქრობდით და ერთმანეთს დავმალოთ. მგონია რომ ამას არ გაგვიტარებენ არავინ. ანუ რეალისტურად მიგაჩნიათ მეორე რეზოლუციის მიღება სამსაკუთრო. არა, მე არ ვიცი მეორე რეზოლუცია რას რის შესახებ შეიძლება იყოს, იქნება თუ არა ბიძინევანიშვილი, მაგრამ ზოგადად ყველაფერს მოველოდები. იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც შენ მეგობრები გაგრძელებენ, ჩევებს გაძლევენ და მაინც იგივე სიჯუტეს ჯუტად იქცევი, ну, საბოლოო ჯამში ხო დაიჯახებ კიდეს. აი, კიდევ ორი კითხვა. აი, ბავშვებზე კითხვა კიდე, აი, ეგობი განცხადება გააკეთა სტრატეგიამ. ამ თემა ოპერა კოლეგამ, თურაგის ჯაფარაძემ შევამდა და დროამ, რომ ისინი ოცნებას იწევენ ტელედებატებში ნებისმიერ აქსე ამ ინტეგრაციის პროცესზე სასაუბროდ და ფიქრობენ, რომ სათანადო დრო არ ექნება ყველა პოზიციის გაშუქებას მედიაში და ამ ყველა ეს ძალა დაშლის ერთადება მიგვიწევა. Რამდენად სწორად გაჩნიათ ამ ჯგუფების დაჯდომა დებატები და რამდენად განხორციელებადია? Ai avut scris că problema asta de oameni europele pe Europa și este recomandăție de titlul pentru că nu ar trebui și am informație să ne împărți cu că da, da, asta de oameni, băcut ce oameni sunt. Nonsens, cargi inițiativa, vive sau ne vi, usură că ხელისუფლება დათანხმდეს ამ მას. Მაგრამ ასე ამავდროულად მეც შევაშველებდი მსგავს ინიციატივას, რომ მოდი აბა იქნებ ნებისმიერ აღწევთ, ყველა ოპოზიცია ერთად და დავჯდეთ, იმაზე სალაპარაკოთ, ვის რა გვინდა და ყველა ადამიანი მოვიდეს თვითონ ჩამოწერილი საკითხით, რომელსაც თვითონ აი როგორც მას წარმოუდგენია ესე გადაწყვეტ და ხელისუფლებაში როცა მოვა. აი ხო სამართლიანი შეთავაზება, როცა თუ ამას ხო ხელისუფლებას ოპოზიციის შიგნით მინიმუმ შენ რა გინდა საჯაროდ უნდა ჰქონდეს ნათქვამი კონკრეტულად. შემდეგ კითხვას ახოთ, არის ეს ის ფორმატი, სადაც არის სამუშაო და წარიმართოს, იმიტომ რომ იგივე გიორგი ვაშაძე, თურაგის ჯაფარიძე და დრო არ არის პარლამენტის წევრები ახალი გადაწყვეტილება, მაგრამ არ შემოდიოდა სამუშაო დეპუტატში. ვაშაძე არის. არ შემოდიოდა სამუშაო. არა, ახალი კი არის, მაგრამ ახლა უნდა სატელევიზიო ფორმატი და ცოტა არასწორი ხო არ არის, როდესაც არ ერთვები, არ გიმუშავია და ახლა ვიდა რომ უთხრა რა ვერ გააკეთეს და რა გააკეთეს, რაც მუშაობით რო გითხრათ რომ და ყველა დანარჩენები გადაიღავენ მუშაობით და ახლა ვერ დაეწევი ამათ რაც ნამუშევარია იმაში ეს არ იქნება მართალი. ამიტომ მე დისკუსიას ნებისმიერ შემთხვევაში ვიესალმები, უბრალოდ ჩემი შენიშვნა ისე იგივე იქნება ამას რო ხელისუფლებას თხოვ, მორალურად შენ გევალება რომ ოპოზიციის იმ შეთავაზებაზე რომელიც გქონდა რომ მოდი იგივე პროცესი ოპოზიციაში გავიაროთ, გავარკვიოთ ვის რა გვინდა და როგორი ქვეყანას ვთავაზობთ ამ მრჩევლებს, ამასთან დაკავშირებითაც უნდა შეგვეძლოს საჯარო დებატი. ამერიკის შეერთებული შტატების სანქციებს უწესებს პირებს რომელიც კორუფციის დაკავშირებული ამ ხელში მომავალზე საუბარი ხომ არ ფიქრობს რომ
იდეალურის ფონზე ის გვაქვს კონსესთან ზონის არაეფექტურობის ფონზე შემდეგი იყოს საქართველოს აი ამ სანქციების მე თქვენიცით რომ სანქციებს არასდროს არ გულშემატკივრობდი, არც მომავალში გულშემატკივრებ. მაგრამ გამორიცხვა არაფრის არ შეიძლება, უყურებ რა რა ტემპიცაა გაგრეფილი ჩვენს ხელისუფლებას. და საით მიდის ზოგადად მთელი ეს პროცესი, რა ნარატივსაც ახლა ჩვენ ვავითარებთ. ასეთი სიგიჟით პასუხი მეგობრების კრიტიკაზე. შეიძლება იყოს სანქციების გამომწვევი და შეიძლება იყოს ხრამში გადაჭრის საფუძველი. და კორუფციის მიმართულებით რომ წავყაროთ თქვენ პასუხი. მე გეტყვით ფორმულას, როდის იმატებს ქვეყანაში კორუფცია. როდესაც შემოდის ახალ-ახალი რეგულირებები, ყველა ეს რეგულირება შემოდის იმის გამო, რომ გაჩნდეს ახალი კორუფციის შესაძლებლობები. მაგალითად, თუ რაღაცა საქმიანობას ადრე ნებართვა არ ჭირდებოდა და თქვენ ფულს ვერავის ვერ გადაუხდიდით, ვერავინ მოგხოვდათ, როცა შემოდის 1000-ნაირი ლიცენზიები და ნებართვები და სერტიფიკატები ყველაფერზე, სინამდვილეში ეს არის საფუძველი იმისი, რომ ვიღაც იქ მოვიდეს და მოგთხოვოს მასთან დალაგება. არა თქვათ ისე როგორც პირდაპირ კანონში წერიან მას უფლება რო არ კითხო და შერაც გინდა ისაკეთო, არამედ დალაგება მასთან სანამ თუნდაც რა ვიცი რესტორანს გახსნიან, კაფეს გახსნიან, რაღაცას გახსნიან. როცა ასეთი რეგულირებები რატომ კითხეთ ორი ინტერესები? ალბათ შეიძლება მოიხსნა. მასალა რა შე რატომ კითხე რომ მოჩემოდი მე გიკითხა. იმას ასეთ შეხო იგივე აკეთე. კაი, ხო? ეს კითხავთ კიდე net price-ის განცხადება გავცონდა რომ ადმინისტრაცია და მე ხალხს ვრჩებით, ხალხი ხალხს როგორ სოლიდარულებიო, მიუხედავად რომ საავადმყოფო და პოლიტიკური ეს კითხვები იყო განცხადებებიო. ხალხის სამასკურის ხობენ, ჩვენ ვაქცელებთ საქართველოს მხარდაჭერას. თუმცა ამბობენ რომ ეს უფასოა სახეზე და მოუწოდებს მთავრობას განახორციელოს რეფორმები ევროკავშირის სტატუსის მოსაპოვებლად და ძალზედ თამაში დაგეგმებით. შინარი ამინავობს ამას? სახელმწიფო დეპარტამენტის. ანუ და დასწრა შეგვიძლია გამომიდა რომ დაგვიდან. რეალურად საქართველოს არაგებს სწორად რეფორმებს სტატუსის მისაღებად, რატომ ამცნობს ისეთ განცხადებას ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრეზიდენტი. რა ვიცი, ვინ საქართველოს უახლოეს ისტორიას ასე თუ ისე იცნობს, მე მგონი პირველად დაინახავს სიტუაციას, როდესაც ჩვენ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან ასე ღიად გვაკრიტიკებდნენ და ჩვენ ამას პასუხობდით ახალი სახელმწიფო პარტიის შექმნით და მათ მიერ რაღაცა შეურაცხყოფილი კომენტარების კეთებით მთავარი ჩვენი მეგობრის მიმართ. მე არ ვიცი ეს რითია გამპირობებული, ჩვეულებრივი სიტუაციაში ვინმეს რომ მოეყოლა, რაღაცნაირ უფრო ჯანმრთელობის პრობლემას დავაბრალებდი ვიდრე ამ ტიპის აღაზრს. მაგრამ ყველამ ერთად დავაკვირდეთ, სადმეა ეს სიტუაცია, უბრალოდ მოგახსოვდეს, რომ ჩვენ ვაგებთ ყველანი პასუხს ჩვენი მთავრობის ასეთქმედებებზე და ჩვენს მთავარ მეგობრებთან სამყაროში ასეთი ტიპის დამოკიდებულებაზე. სადაც ხვა განცხადებას რომ უკუსლა შეიძლება დემოკრატიის კუთხით. მე მგონია რომ არავინ რო არაფერი არ გვითხრას, არავინ რო არაფერი არ გვითხრას, ყველასთვის გასაგები ხდება ბოლო პერიოდის განმავლობაში როგორ წლებდება სისტემის მარწუხები და როგორ მცირდება ადამიანების თავისუფლება ამ ქვეყანაში.